რადიო GIPA 94.3. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა BookTalks, გადაცემა მათთვის, ვისაც უყვარს ლიტერატურა და დღევანდელი ჩვენი თემა არის ლევ ტოლსტოის ომი და მშვიდობა. მე გახლავართ თორნიკე შარაშენიძე, GIPA-ს პროფესორი და ჩვენი სტუმარი გახლავთ ცნობილი მწერალი და ასევე ტოლსტოის ძალიან დიდი მოყვარული ლაშა ბუღაძე. რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად არიან ასევე GIPA-ელები იკო ხეცურიანი და გიორგი იმედაშვილი, საერთაშორისო ურთიერთობათა მაგისტრები და ეს სხვა შორის დღეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტოლსტოის ომი და მშვიდობა ეძღვნება ძალიან საინტერესო პერიოდს საერთაშორისო ურთიერთობების ისტორიის. მე ვიტყოდი, ტრადიციულად ჩვენ ვიწყებთ იმითი, რომ კითხულობთ წიგნის შესავალს, მაგრამ ომი და მშვიდობა, მოდი გავბედავდა ვიტყვი, რასთვის საინტერესოდ იწყება. ორი პერსონაჟი, არამთავარი პერსონაჟები, მეორე ხარისხოვანი პერსონაჟები საუბრობენ ერთმანეთში ფრანგულად. სხვა შორის წიგნის დიდი ნაწილი მოიხსენება ფრანგულად არის დაწერილი, იმიტომ რომ ამ ენაზე საუბრობდა რუსული არისტოკრატია მაშინ ერთმანეთშიც. და მოკლედ დაწყება არც ისე საინტერესოა, შედარებით მაგალითად უმეტეს ისეთ წიგნებთან, როგორიც არის კამიუს უცხოა მარკესის მარტოობის ასე წელი, მაგრამ კრიტიკას შევეშვები და გადავაპიტაბერ ჩვენ სტუმართან ლაშა, როგორც დიდი მოყვარული ტოლსტოის, რა სიტყვი, აი ეს წიგნი განსაკუთრებით ერთ არის შენთვის საინტერესო და ძვირფასი და უნიკალური. დიდი მადლობა თორნიკე, შესანიშნავი იდეა გაქვს შენ, ეს ძალიან კარგი საუბრებია. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ კოლეგებს. ხო, რა ვიცი, ახლა ეს ისეთი მნიშვნელოვანი წიგნია, რომ ძალიან რთულია რომელიმე ერთი კომპონენტი გამოარჩიო, რატო შეიძლება რომ ეს ტექსტი ახტენდეს შტაბეშტილებას. საერთოდ ტექსტი კი არა, მე ვიტყოდი ასე, რომ ტოლსტოის პროზა ახტენს შტაბეშტილებას, ზოგადად თუ როგორ ყובה ის ამბავს, თუ როგორი დამაჯერებლობა აბსოლუტური იქ, სადაც ტოლსტოია. სხვა შორის ნაბოკოვი ამბობს ერთგან, რომ მოგხსენებათ, რომ მას აქვს კლასიფიკაცია ერთგვარი დიდი რომანისტების და ამ კლასიფიკაციაში პირველ ნომრად, რაც თავისთავად სადეპირობითია საბოლოო ჯამში, მაგრამ ტოლსტოი ხავს და ამ საუკეთესო მწერალთა შორის მას არ შეჰყავს დოსტოევსკი. ეს ძალიან უცნაურია, მაგრამ ის რას ამბობს? ანუ შეუძლებელია, რომ არაღფრთოვანდე იმ სათნოებითა და სიმშვიდით და ადამიანურობით, რომელიც ახასიათებს თქვა ჩეხოვს, შეუძლებელია, რომ სრულიად ახტაცებული არისო თქვა გოგოლის იუმორით და ნიჭიერებით, შესაძლოა შოკში ჩაგაგდოს და დიდი შტაბეშტილება მოახდინოს დოსტოევსკის ამ უნიკალურმა თვისებამ, რომ მან რაღაცა წარმოუდგენლად აღწეროს ისტერიკები. ანუ ყველა ამ წერლის კითხვას აქვს თავისი მიზესი, რაღაცა შეიძლება რომ არგუმენტი მოიძებნოს. და აი ტოლსტოევსკი კითხულობ მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ არ შეგიძლია რომ მოწყდე მის ტექსტს. აი ასეთ რაღაცა. ანუ იგულის ხო არო, სტილი არის იმდენად დახვეწილი. მე ვიტყოდი, სტილი არ იგრძნობა რომ კითხულობ. და ამას, თქო უნდა, ესე ადულად ვერ არის, ერთი მწერალი ვერ ახცევს, რომ სტილი არ იგრძნობოდეს, ხო შენ უკეთესი? კი. ანუ როდესაც აი მიხალ ჯავახიშვილი რო ამბობს, რომ თევზის ფხასავით არ უნდა გაგეჭიროს წერლის სტილი. ხო, ანუ როდესაც სტილიზაცია არ ხდება ესეთი დომინანტური ელემენტი, თუმცა ახლა ბუნებრივია ლიტერატურა სტილსაც გულისხმობს და ტოლსტოის აქვს თავისი სტილი, თავისი ტექნიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა ამიტომ თავისთავად უკვე როგორც კომპლექსურად რომ მოვიაზროთ, ახლა ბევრი მიიჩნევს რომ ტოლსტოის შემოქმედების მწვერვალი ანა კარენინაა და გულწრფელად რომ გითხრა, მეც ვფიქრობ რომ ალბათ საუკეთესო რომანი ანა კარენინაა. ხო, ანუ მომზადო მშვიდობაზე უფრო მაღლა დავაყენებდი, უფრო შეიძლება ასე ითქვას, რომ უფრო დახვეწილი, აი როგორ შეიძლება ეს აღსტა კიდე უფრო ზუსტად, რთულიც კი, ანუ გაჟღენთილი, აი ძალიან ჩანს ტოლსტოის ასე თქვა რაღაცა დემიურგის მდგომარეობა, სადაც ყველგან არის და არსად. უმსადა მშვიდობაში თასია, მაგრამ უმსადა მშვიდობაში ტოლსტოი გვევლინება უკვე ესეთი პერსონალური პოზიცია ხშირად ჩანს, რასაც მას მის გამო ამ რომანს აკრიტიკებენ. ხოლო ძალიან ბევრი ტოლსტოია პერსონა, აი ეს ფილოსოფიური წიაღი
ფილოსოფიურ ისტორიული წიაღსვლები, ხო, პოლიტიკური, რომელიც თორნიკე თქვათ შენთან უფრო შენ პროფესიასთან უფრო ახლოს არის, ხო, თქვათ. და საჩორის აქვე ისიც უნდა აღნიშნო, რომ მოგეხსენებათ არსებობს ომი და მშვიდობის პირველი ვერსია, ეგრეთ წოდებული 1865 წლის ვერსია, რომელიც უფრო ბევრად უფრო შეკუმშულია. და სადაც აი ეს ფრანგული ელემენტები ნაკლებია, სადაც აი ეს ისტორიული წიაღსვლები და პოზიცია ტოლსტოი ფატალისტისა ნაკლებია, შემცირებულია, სადაც რაღაცა ისტორიის თავისთავადობა, ისტორიის დინამიკის თავისთავადობის იდეა, რომელიც ასე ვთქვა, ტოლსტოის წარმართველია არის, სადაც პრინციპში ყველა ისტორიული ფიგურანტი და მოქმედი პირი, თუნდაც ეს იყოს ნაპოლეონი თუ ალექსანდრე პირველი, ისინი არიან მარიონეტები, მხოლოდ და მხოლოდ რაღაცაერად ამ ისტორიული ბედისწერის მძევლები არიან, და რაღაცაერად ტოლსტოი რა კი უწოდებს თავის რომანს ეპიკურ რომანს, ამ ხრივ შეგვიძლია ჩვენ გაგვახსენდეს ილიადა, ასევე ძალიან დიდი რომანი ომის შესახებ და სიყვარულის და მშვიდობის შესახებ, სადაც ასევე გმირები არიან ჭანჭიკები ღმერთების ხელში. თუ ჰომეროსთან ესენი ღმერთები არიან და თუ ჭადრაკო დაფა, ეს არის ილიონი და ტროას ომი, ამ შემთხვევაში ტოლსტოის და ის რაღაცნაირად ჰომეროსია, კაც ხომ? სადაც ეს ბატალური სცენები და სადაც ადამიანთა ისტორიები და სადაც ბედისწერის ეს მოულოდნელი აფეთქებები თითქოს და უმოტივაციო, თითქოს და მათ გარეგნული ლოგიკა არ ახასიათებთ, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ესეთი ჰომეროსული ტიპის პოზიცია აქვს ტოლსტოი, სადაც ის ამბობს, რომ ისტორია მოქმედებს და ჩვენ კი მხოლოდ ასე ვთქვათ, მსახიობები ვართ, მხოლოდ აღმასრულებლები ვართ ამ ისტორიის ნებისა. ამიტომ ეს ძალიან საინტერესო. თუმცა იგივე ფრანგული ენაც აქვე შემიძლია ვთქვა, საჩვენს აქვე გამახსოვდა, რომ უმბერტო ეკოს აქვს საინტერესო სასაცილო ესე იმის შესახებ, რომ რა სამწუხარო, რომ ფრანგულ თარგმანში იკარგება ტოლსტოის ეს დისტანცია, სადაც ის აჩვენებს რუსული არისტოკრატიის ენიდან გამომდინარე ამ გაუცხოებას თუ ერთგვარ, ასე ვთქვათ, გარკვეულ ექსკლუზიურობას ამ ფრანგული ენით. ანუ ესეც ხო იმის აჩვენებლად არის, ხო, არსებობს რაღაცა ტიპის რუსეთი, რომელიც პირველ ყოვლისა ეტაკება ნაპოლეონს, და პეტერბურგის რუსეთი, რომელიც ასე ვთქვათ, დამპყრობელის ან თავდამსხმელის კულტურაში და ენის, ასე ვთქვათ, ჰეგემონიის პირობებშია, ხო? ანუ როდესაც შელაპარაკობ იმენაზე, რა ენაც ექსპანსიის ნაწილი არის ნაპოლეონის ხელში. ჩვენ შემთხვევაში ეს ძალიან საინტერესო, ანუ კულტურა როგორც, ანუ ენა როგორც ექსპანსიის ნაწილი. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია. ალბათ, ხომ, შეიძლება მოსაწყენი იყოს იქ დიდგვაროვანი ქალბატონის ძალიან დიდი ვრცელი საუბრები ფრანგულად დასაწყისში, მაგრამ ეს მნიშვნელოვანია იმის საჩვენებლად, თუ ბიპოლარული არის კონფლიქტი, როგორი უცნა, როგორი დამაბნეველია, როდესაც მთლიანად ჩვენ ფრანგულენო ფრანკოფონიურ გარემოში ხარ და ამდოს მტერიყავს ის, ვინც გიყვარს და ვისი გავლენის ქვეშაც ხარ. და როცა მე ნაპოლეონი შეიჭრება რუსეთში, არისტოკრატ პეტერბურგის არისტოკრატია ჯარიმას აწესებს ფრანგულად ლაპარაკზე. საინტერესო მომენტია. მაგრამ რაღაცაში არ დაგეთანხმებ, ეხლა ვიტყვი. შედარებით ილიადასთან გაცილებით უფრო სუბიექტურია ტოლსტოი, და ამაზე ხა გიორგისთან და იგოსთან და ჯოხანი ლაპარაკოთ. გაცილებით სუბიექტურია ტოლსტოი. ტოლსტოის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ჩემი დამტკიცი იყო ნაპოლეონის კულტის დამსხვრევა. ნაპოლეონის კულტი არსებობდა მაშინ მთელ ევროპაში. რუსეთის ჩათვლით პუშკინი და ლერმონტოვი უძღვნენ ლექსებს, ჩვენთანაც ბარათაშვილი უძღვნა ლექსებს ნაპოლეონს, დამარცხებული ქვეყნების წარმომადგენლებიც, პოეტები, ჰაინე, პროსიელი და რა ვიცი კიდე, ბაირონი, მტერი ინგლისიც, ხო, მტერი ხო იყო ინგლისის, ნაპოლეონი მაინც უძღვნებდა მას ლექსებს, და ტოლსტოი მასკარად ჩაიფიქრა, დაემსხვრია. გოეთესაც აქვს სიმპათიები. კი, გოეთესაც აქვს, დაემსხვრია კულტი. ნაპოლეონის რამდენად გამოვიდეს, არ ვიცი, მაგრამ აშკარად ცდილობს ეს იგრძნობა, იმიტომ რომ ნაპოლეონი გამოყვანილია ძალიან ზედაპირულ ადამიანად, იგივე კუტუზოვთან შედარებით. ანუ კუტუზოვი მაინც ძალიან საინტერესო პერსონაჟია, საკმაოდ ღრმა, ესეთი ემოციური ადამიანური, და ნაპოლეონი ზედაპირულია ძალიან. ბაგრატიონიც ნორმალურადაა გამოყვანილი, თუმცა არ ესეთი საინტერესო პერსონაჟი როგორც კუტუზოვი, და ნაპოლეონი ყველაზე უფრო განკიქებულია, შეიძლება ითქვას. და ის ეპიზოდი, როცა აუსტერლიცის ველზე დაჭრილი გდია ბოლკონსკი და დაინახავს ნაპოლეონს თავის კერპს, აი როგორც კი დაინახავს, მაშინვე იცვლება ნაპოლეონის მიმართ მთლიანად დამოკიდებულება წიგში, იმიტომ რომ ბოლკონსკი ხედავს ნაპოლეონს და ახასიათებს მას როგორც ნიჩტოჟნი
როგორ არის ქართულად? არარაობა. არარაობა, ხო, რაღაცა ესეთი. და თითქმის არარაობა. ესე გამოდის, კი. ხო და გიორგი, აი ეს აფუჭებს ამ ტიპს შენი აზრით? აი ეს დამოკიდებულება თუ არ ვერა? ალბათ არა, იმიტომ რომ როგორც უკვე ითქვა, ჩემთვისაც ახლა სიმართლე გითხრათ, მეც ამ ორის დაპირისპირებაში ანატარერინასკენ ვარ ცალსახად. მაგრამ ეს წიგნი არის ძალიან საინტერესო თავის მხრივ, იმიტომ რომ აბოთ ყველაზე დიდი ეპიკური ნაწარმოებია, ხო, რაც კაცობრიობას შეუქმნით ერთ-ერთი მაინც ყოველ შემთხვევაში, მეგონი ზომით ასეთი ასეთი არ არის ყოველ შემთხვევაში და ალბათ თავის ნიშნულობითაც, ალბათ თავის ნიშნულობითაც ის ილიადა სა თქმა უნდა ჩამოვარდება, მაგრამ ბევრ სხვას არ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგეც სწორედ, რომ აქ ტოლსტოი რაღაც ხრივ შემოდის, როგორც ავტორი, რომელიც პოზიციას აძლევს ამ ტექსტს და ამ შემთხვევაში, აი ნაპოლეონის შემთხვევაში ეს კარგად ჩანს. და რაც უკვე ითქვა, რომ აი ეს ამით გვეუბნება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნაპოლეონი არის თავარი გმირი ამ წიგნის ასევე, მიუხედავად იმისა, რომ არ არის ყველა თურქელზე, ხო? მაინც ის არის უბრალოდ პერსონაჟი წიგნისა მისთვის. იმიტომ რომ რაღაც მომენტებში ტოლსტოი, აი განსაკუთრებით ამ მეორე ვარიანტში, რომელიც უფრო გრძელი, ხო, მე ნახე და ახლობებს და განსხვავებები იყო, სიმართლე გითხრათ, ადრე არ მინახავს. იქ აი აშკარად ჩანს, რომ უკვე მეორე ვარიანტში საბოლოოდ ყალიბდება რაღაც აი სოფხვედელობით ავტორად, რომელიც თავის თელ სოფხვედელობას გვიჩენს, ან თელ ამბავს იყენებს იმისთვის, რომ აგვიხსნას სოფლიო რაღაც თვალსაზრისით. და არა იმისთვის, რომ მოგვიყვეს ამბავი ნაპოლეონის შესახებ. ეს რო ყოფილიყო ამბავი ნაპოლეონის შესახებ, ეს იქნებოდა რა თქმა უნდა ნაკლი და მე ვიტყოდი, რომ აი უკეთესი იქნებოდა, რომ ნაპოლეონის პერსონაჟი უფრო გაშლილიყო, ზედმეტად მეტი რაღაც დიალოგი დათმობოდა მას და არა ვთქვათ, რომ რუს პერსონაჟებს ასე შემდეგ გაშლილი. მაგრამ ის გვიყვება რუსული სამყაროს ასახსნელ ეპოს, რომელიც მისი მხრიდან არ საჭიროებს ამ შემთხვევაში აი ამ მისი პერსონაჟების ისტორიულ გაშლას. არა, საერთოდ ამ ისტორიას ის იყენებს უბრალოდ როგორც ჩონს, რომელსაც აგებს აი თავის სოფხედელობას. ის ხსნის, რომ აი რაღაც აი ცოტა სხვანაირად რომ შეხედოთ, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ამისგან დაცლილია, ესე იგი რაღაც ვარიანტი არის მითოსი, რომელიც გვიხსნის სოფლიოს ისეთად, როგორცაც ხედავდა ლევ ტოლსტოი და არა ისეთად, როგორიც იყო ნაპოლეონის ისტორია რუსეთის დაპირისპირების, ასე თქვა, ჭრილში, ხო? ეს ბევრი კარგი წიგნები წაწერილ ამაზე, ეხლა გამოვიდა ხო ჩვენ თანამემამულის, ჩვენ ყოფილი სტუმარის მაგარი წიგნი ამაზე, მაგრამ ის არის ისტორია და ეს არის რაღაც სხვა, ეს არის რაღაც უფრო ეგზისტენციალური და მე მგონია, რომ ისიც, რადგან ჩვენ ცვილაპარაკეთ, ხო, ბევრი კვლევას აქ განცდა და ალბათ სწორიც არის ეს, აი მას შემდეგ, რაც ჰიუგოს წიგნი წაიკითხა ტოლსტოიმ და გადაწერა ომი და მშვიდობა თავიდან ჰუგო საბრალონ, აი ხარი პრინციპში ჰუგო საბრალონ არის პირველი ესეთი წიგნი, როცა ავტორი გვიყენებს რაღაც ფაბულას გვაძლევს და სინამდვილეში გველაპარაკება ყველაფერს. აი თელ საპაროზე და ერთი ადამიანი ამ შემთხვევაში ეს ჟანვალჟანის ამბავი როგორ არის თელ სოფლიოს ამბავი ძიმოდროულობ და ერთი კაცი როგორ ცდის ყველაფერს, ხომ ის გარშემო და ერთი კაცის გამო როგორ ხდება ყველაფერს. ეს მე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე რუსულ ლიტერატურაში, ეს ციხიდონი ცხოვრიგარი, რომ ეს ომი და ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ ამ პერსონაჟებისთვის რაღაც ცხოვრება შეცვლილიყო და არა პირიქით, ხო, ამ ომის გამო არ იცვლება ამათი ცხოვრება. და რაღაც ვარიანტში, ჩემი აზრით, მე ვფიქრობ, რომ ეს არის უბრალოდ კარგი ფაბულა ტოლსტოისთვის, რომ მისი ეს თელი სოფოდელმა გადმოგვცეს. აი როცა უკვე უშუალოდ რომანისტიკაზე მიდგება საქმე ანა კარენინას შემთხვევაში, იქ უკვე თელ დროს უთხოვს უშუალოდ პერსონაჟების განვითარებას. და იქ პერსონაჟების განვითარება გადმოდის აი რაღაც შესანიშნავად მოულოდნელად დაბზე, რომ ხო ცნობილი ლეგენდა ხوارსეოს თუ თვითონ გაუკვირდა, რომ ანა კარენინა თავი მოიკლა. იმიტომ რომ გაწყვეტიებ. ანუ ანა კარენინა ნაკლებად ესე თქვათ ანა კარენინაში ჭუას ნაკლებად გვარიგებს, ხო, ესე? ზუსტად, ზუსტად, ანუ ასე ეს ცოტა უხეში ნათქომი ალბათ, მაგრამ ასეა. ნაკლებად გველაპარაკება იმაზე, რატომ არის სამყარო ასეთი, როგორიც არის. და ამ შემთხვევაში აქ მისი სოფხედელობა გადმოდის უფრო პირველ ეტაპზე და მთელი ეს ამბავი იქცევა რაღაც მომენტში ალბათ, ეს არის ცდელობა, რომ აიხსნას რუსული სამყარო, იმიტომ რომ პირველი წიგნი ლენინი ამბობდა ხოლმე, რომ პრინციპში პირველი წიგნია ომი და მშვიდობა, სადაც ნამდვილი რუსი კაცი არის. და არის ძალიან ბევრი, ხო, ჯარისკაცები, სოფლის მოსახლეები, რა ვიცი, პირველი პირიდან ქვეყნის ბოლო ადამიანებამდე იერარქულად ყველანი არიან, ხო, წარმოდგენილი. ეს ხდება პირველად რუსულ ლიტერატურაში, ეგ ნამდვილი რუსეთი აქ არის პირველად რა, როგორც ამბობდა ხოლმე ლენინი და რამაში სწორი იყო, იმიტომ რომ რეალურად
ჩვენ ისიც უნდა გვახსოვდეს, როცა ის იხსენებს, რა ხდებოდა, აი ეს დაახლოებით 50-55 და 60 წლის მერე იწერება ეს ციგნი, მოხდარი მოვლენებისგან, ხო? მან იცის ეს რუსეთი როგორ წავიდა, იმ ხალხმა, ვინც სათავეში იყო, საით წაიყვანეს ეს ქვეყანა, იცის. და იქენან გამომდინარე წეს, ხო, ამას ის გვიხსნის რატო მოხდა, ხო, ასე ამ პერსონაჟების გამო და მეცეში თვითონაც ძალიან ისეთ პიროვნება იყო, რომ ესმოდა რა, აი ყველანაირ ფენასთან ჰქონდა ურთიერთობა, ხო, თავისი წარმომავლობიდან გამომდინარე, თავისი ცხოვრების წესიდან გამომდინარე, იყო სამხედრო ისიც, ხო, რა ქვია, რეპორტიორის და აქედან გამომდინარე, აი აშკარად იგრძნობა, რომ ადამიანს ესმის იმ ხალხის, ვისაც წერს. და ეს რუსულ ლიტერატურაში მართლაც ახალი ამბავი, რა ნაბოკოვი ახსენეთ, ნაბოკოვის თარიღი, ცნობილი ანეკდოტი ახსენეთ, მართალია, ალბათ მართალია, როცა ამერიკაში ასწავლიდა უკვე ლიტერატურას, არ უყვარდა დოსტოევსკი, ხო, თქვენც ამით და ახშიათ ანახებდა ხოლმე სტუდენტებს ესე, რომ აი რუსულ ლიტერატურაში ადამიანების გავლენა როგორი იყო და ჩამ დაბნელებულ ოთახში ანთებდა 4-3 სანთელს, აი იტყოდა, რომ ეს არის პუშკინი, ეს არის ლერმონტოვი, ეს არის გოგოლი და მე გადაწევდა ფარდებს და შემოუშვებდა ნამდვილ მზის სინათლეს და ეტყოდა, რომ ეს არის ტოლსტო. და აი ეს არის ამაზე ლაპარაკი. ან რაღაც ვარიანტში ეს რუსული ლიტერატურისთვის და ალბათ მთლიანად ამ რუსული სამყაროსთვის იქცა წიგნად, რომელმაც ახსნა ეს სამყარო, რომელსაც აი ზემოავლო, ასეთ მოფინა ამ იმ მდგომარეობას, რაშიც ცხოვრობდა. მე მგონი, რომ ეს არის მთავარი განსხვავება, სწორედ ამიტომ არ ჭირდება იქ ნაპოლეონი უკვე არსებობს თავის არქეტიპულად, მთელ წიგში ის ჩვენ ხდება. როცა უბრალოდ ფუცლებზე გადმოდის მაგრამ პირდაპირ არის, მაგრამ უმაგისოდ ახლა აი ბალკონს კი რომ თუ გასვლა ავსტრალიის ბრძოლის წინ, როცა ფიქრობს რა იქნება ხვალ. რაზე ფიქრობს, ხო, ნაპოლეონის გარდა არ ფეზე ფიქრობს ფაქტობრივად რომ ნახოთ, ხო, მისი მაგალითიც ის არის, მისი მტერიც ის არის, მისი ოცნებაც ის არის, ყველაფერი ის არის, შიშიც ის არის. აქედან გამომდინარე, ანუ მას ჭირდება უბრალოდ არქეტიპულ ვარიანტში ეს ნაპოლეონი და არა უშუალოდ ადამიანი. სწორედ ამიტომ განსხვავდება ამ შემთხვევაში იმ ავტორებს, რომლებიც ჩამოთვალეს, რომლებიც განადიდებდნენ ნაპოლეონს. არ განადიდებს, იმიტომ რომ არ უყურებს მას ასე, არ ჭირდება ასე, მე ესე მგონი. იკო, რა მინდა კითხო, რა თქმა უნდა, ხა ამით კითხვით არ ვზღუდავ, მაგრამ რა მაინტერესებს. სუ პირველი გადაცემა ჩვენ ქონდა სამუშკეტერზე, ეს არის წინი, რომელიც ვერ გადაიღო ნორმალურად ვერც ერთმა რეჟისორმა სამწუხაროდ. ეს სიგნის მე მგონი მანდამაინც ესე თქვა გადაღებას არ ექვემდებარება, ხო, ყველაზე ნორმალური ასე გამოვიდა, ეს იყო მე მგონი BBC-ის სერიალი, თო დამშენი ალბათ მაი არც ერთი არ ვარგა. აი შეიძლება თქვა უნდა შეიძლება სხვა რამეც თქვა, მაგრამ ეს მაინტერესებს შენი აზრი რა არის, ამიტომ ვიცი რომ ახლა ხარ ნახე BBC-ის სერიალი და შედარებით უკეთესია. ამაზე ბოლოს გიპასუხებ მანამდე პატარა ისავის გავაკეთე ჩემზე კომედიან ფილმებაზე ზოგადად ეგეთი შეხედულება არსებობს დაწნობას კითხველებში რა ასე თული წასაკითხია და იგი ხანი უნდა და ძალიან გვიწვალება და ასე შემდეგ და სინამდვილეში სხვა შესაძლებლობა მისთვის იმასაც. იმიტომ რომ იმდენად საინტერესო სიუჟეტი არის ძალიან ბევრი ხაზი. გნუსხავს მაშინ მითუმეტეს ცოტა ისტორია თუ მიყვარს ადამიანს იქ ძალიან ბევრი ისეთი პერსონაჟი არის ისტორიული და მოვლენა რომელიც შესახებ ხალხური ნაციონალების კითხვა გაკონსიამებას განიჭებს ისტორიის მოყოლოს ნაპოლეონი იქნება ალექსანდრე ავსტრიის ბრძოლა ინკვიზიტის დავი ეს მოვლენები ისტორიული მოვლენები ხალხური ხალხი თუ არის გამოცემული კაგი საკითხავია და ამას გარდა ტოლსტოის ყავს როგორც ნახსოვს დაახლოებით 500 პერსონაჟი ან ძალიან ბევრი პერსონაჟია და ასეთი ასდენა არა შეცდომა არა ამ პერსონაჟებთან ის ხასთან დაკავშირებით დაშვებული ამ ხელა ეპიკური რომანში და მისი ძირითადი პერსონაჟები არიან ძალიან საინტერესო სახეები მსოფლიო ლიტერატურისა, იმიტომ რომ განიცდიან მეტამორფოზას ძალიან სერიოზულ თან და ის სუპერლან ბეზუხოვი იქნება ანდრეი ბალკონსკი სხვები მათ სკალკოლის შეხედულებები და ფილოსოფიური აზრები აქვს ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომლებიც ეცვლება და ჩვენს მონაწილეები ვართ რაღაცნაირად მაშინ მეტამორფოზის და რაღაცნაირ მისტიკურ სამყაროში სკალკავა სხვა ბეზუხოვის მასმებთან კავშირი იქნება თუ რაღაც სულ სამგონია რომ მოსაწყენის საკითხავი იყოს ამიდან მშვიდობა როგორც ეს გავცადებულია რატომღაც იმ კითხველებში მე მგონი უბრალოდ დიდი რო არის ეს არის ხოლმე და მაგითი ამასებენ ანუ რაღაცა მაგანწყობით დავიწყენ ჩამამბავს ყვები რომ აუ ეხა ამას რა წაიკითხავს და უცებ დავამთავრე ისე რომ აი ძალიან მომეწონა და ჩართულიც ვიყავი რა პირველ რიგში ამ გმირების ამ სახელების სულყოფილების და მათი მეტამორფოზით და კიდევ რა თქმა უნდა ისტორიული მოვლენების შესახებ
აკუმულაციონებში კითხვის შემთხვევაში ძალიან მიზიდველი გამოცდილება იყო. რაც შეეხება ეკრანიზაციებს, სტორი შედარება, მე მგონი საერთოდ მშვიდობა და უმიდაშვიდობა ორი დისციპლინაა, რომლებიც კინოს თუ სერიალს ძალიან აქ შეგარჩიგებენ და კითხველებს ასეთი აკვაკოფილებს ხოლმე, იმიტომ რომ აბალთი მდინარის კომპლექსური სახეებია ჩვენ წარმოდგენაში ეს პერსონაჟები, რომ მათი ეკრანზე გამოტანა ადგილას ახდება. ჩემი პირადი შეფასება რაც არის, ხა ორი ეკრანიზაციას გამოვარჩევდი მე ამერიკულ, სადაც ნატაშა როსტოვას ოდიშებენი თამაშობს. კარგი კინო არის ნამდვილად, აღიარებას. შემდეგ კინო დალი კარგი, არა როგორც უმიდაშვიდობის ეკრანიზაცია, აი ეს სანახავია. კარგი ფილმები ხაჩავენ მე მეტყოთ. ოდიშებენი კაი სანახავია. მაგიტომ არის კარგი, დიახ, დიახ, დიახ და ახლობებით მანდვიყავი. თან ნატაშა როსტოვაც არის ხა ისეთი პერსონაჟი, გუგლი და ფაქტო ადამიანი და მითუმეტეს ოდიშებენი ისა თამაშობს. კაგი სანახაობა. საუკეთესო მაინც გონია სუბიექტურად, ანუ ბოლო ეკრანიზაცია 2016-ში ან ფილმში გადაიღო BBC, სადაც ლილი ჯეიმსი თამაშობს ნატაშა როსტოვას და კიდევ ორი კაგი მსახიობია. და BBC-ს ზოგადად ახასიათებს კაგი ეკრანიზაციები იმ მხრივ, რომ ტექსტი მიუყვება და დიდად აღწდება ხოლმე და ანუ აი ეს შეიძლება ჩაითვალოს ეკრანიზაციაც იყო მახსოვს მონდარჩუკი რო თამაშობს თვითონ პიერბეს. აი ისიც საშინელება ამერიკოს ვარსია. ილუსტრაცია. ხო, აი მონდარჩუკი ისტორია ნუ აი თავის გადაღებულია თან მე მგონი ხო თავისთანო ეს ძალიანაც ნუ დაუძახავთ იმიტომ რომ ხალხულ ფილმში ახალგაზრდამანის ჩატევა ცოტა ისეთი გამოწვევაა. სხვადასხვის პუტინსაც კი მოეწონა ეს BBC-ის სერიალი ხა. პუტინი და პრეტენზიული ადამიანია დასავლეთის მიმართ ჩვენ ვიცით ხო? მან თქვა რომ აი აი აქ შედარებით გახსნილი და ახსნილი რუსული სულიო. ლაშა, რუსულ სულსაც შეეხება, ითვლება რომ იქ რუსეთს განასახიერებს პლატონ კარატაევი პერსონაჟი. ეს აშკარა ჩანს ხო? აი ეს იდეალური პერსონაჟი რომელიც არის რუსეთი, უბრალო და კეთილი, ხო? ეს არის. ანუ პრინციპში ეს წიგნი რა თქმა უნდა თავიდან ყველამ ისეთ როგორც ჩაიფიქრა ოსტოემ დეკაპრისტებს უნდა დაეწერა და მე ნელ-ნელა წავიდა უკან და უკან რომ აიხსნა დეკაპრისტები როგორ გახდნენ დეკაპრისტები დასჭირდა გაიხსენე უნტესი თუ აღეწერა ეს ომი რომელშიც ფრანგები დაამარცხეს რუსებმა მე წავიდა უკან და უკან 1805 წლამდე როგორც ნობელია და აი ამ საინტერესოა რამ განაპირობა ეს რა მიყვანა ტოლსტოი იქამდე რომ დასჭირდა გამოეძერწა ესე თქვა იდეალური პერსონაჟი რომელიც იყო რუსეთის განსახიერება შეგორ გონია ძალიან საინტერესოა. იცი, არ ვიცი ეს რამდენად რუსეთის იდეალია, მაგრამ ფაქტია, რომ ტოლსტოის ერთგვარი იდეალია. პლატონ კარატაევი ყოველ შემთხვევაში ტოლსტოი მთელი ცხოვრება მიილტვის აი ასეთი მდგომარეობისაკენ, ხო? ანუ უბრალო ადამიანის ბედნიერება. ხო, აი რაღაცა ტიპის ეს გულუპრყვილო, კეთილი, რაღაცნაირი ღვთისგლახა, რომელიც თამბრძენია, ყოველ დღიურობით ცხოვრობს, რაღაცა ღვთის იმედად არის და ასე ვთქვათ, ასხივებს მხოლოდ და მხოლოდ სიკეთეს და პრინციპში ეს არის აი რაღაცნაირი სალოსი, ხო? და ტოლსტოის მთელი თავისი ცხოვრების და განსაკუთრებით მისი ცხოვრების ბიოგრაფიის მეორე ნაწილი არის პრინციპში მუდმივი ტოლბა რომ ის იქცეს რაღაცნაირად აი ამგვარ რელიგიურ და თითქოს სტიქიურ, ოღონდ რაციონალურ მოვლენად, რომელიც პრინციპში ყველანაირი მატერიალურისგან თავისუფალია და ასეც ხნა საბოლოო ჯამში, ხო, რაღაც ესეთი მანიქეველური პოზიცია, რომელიც შემდგომ გადაიქცა ამ ტოლსტოველობაში და სხვა შეიძლება თვითონ ტოლსტოი კრიტიკული იყო ტოლსტოველობის მიმართ, ხო, ეს ერთგვარი აი ეს ჩერტკოვის მისი თანაშემწეს ბოლო პერიოდის ეს მისი თანაშემწის ისტორიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ცოლთან კონფლიქტებიც ამიტომ და ესე თუ გაგწევაც, ანუ პრინციპში ტოლსტოი თავის ცხოვრებას ასრულებს ისე როგორც ალბათ მოიქცეოდა პლატონ კარატაევი, ხო? ანუ ღვთისგლახასავით ეს გრაფი გარბის თავისი იასნაია პალიანადან, ჯერ სადღაც მონასტერში მიდის, მონასტერში ვერ შედის, იმიტომ რომ წმინდა სინოდის მიერ არის ანათემაზე გადაცემული და თვითონაც კრიტიკული არის რუსული მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართ და თვითმპყრობელობის მიმართ, იმპერატორთა ცნობილი წერილი არსებობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თლიანად მას უნდა რომ რაღაცა თავისი
ბიოგრაფიიდან გათავისუფდეს. გამოვიდეს ბიოგრაფია. საერთოდ ეს ბიპოლარობა, ეს ამბივალენტურობა, მეტამორფოზა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის ძალიან ნიშანდობლივი ტოლსტოისათვის. ანუ როდესაც ის ორ მდგომარეობაში ცხოვრობს. ანუ ერთი მხრივ გრაფია და მეორე მხრივ მას უნდა სული დეკონსტრუირება იმისა, რაც მას აქვს, რაც მას მონიჭებული აქვს, ხო? ანუ როდესაც ის საერთოდ უარსაბობს თავისი ტექსტების შემოსავალზე და აძლევს თქვა ოჯახს, ხო? ანუ როდესაც ის მართლაც ბოლოს მართლაც გაექცევა სოფია ბერს და მთელამ, ანუ ცოლსგულის ხომ და მთელამ ტოლსტოის კონტექსტს, ხო? ანუ ეს რაღაცა და მთელი ეს ომი და მშვიდობაც ახლა უბრალოდ არ მინდა რომ ძალიან ფრაგმენტულად ვილაპარაკობ, იმ რამე არის მართლა ტოლსტოი და ისეთი რთული მოვლენაა ტოლსტოი და ზათ ისიც ძალიან საინტერესოა ტოლსტოი თვითონ საკმაოდ აგდებულად მე ვიტყოდი მოიხსენიებს თავისი ასე ვთქვა ცხოვრების მეორე პერიოდში ანა კარენინასა და ომსა და მშვიდობასაც, ანუ საკმაოდ ცინიკური, საერთოდ არ მიიჩნევ განსხვავებულ პოზა იყო ასეთი, მაგრამ არ ამგონია ტოლსტოი იმდენად სერიოზული ადამიანი იყო რომ მას ეხუმრა და ირონიზირება და ის ამბობს რომ არა ეს უბრალოდ არც მესმის როგორ დავხარჯე ამაზე დრო, ანუ თავარ რაღაცაზე თავისი ცხოვრების რაღაცა სისულელი დრიბიძენი ასე მოიხსენიებს უსულად რომ ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ თლიანად მისთვის ეს რაღაცნაირად მორალურ სულიერი, მე ვიტყოდი მედიტატიური იდეალი და გაქცევისა, რომ რაღაცა მოცემულობაში ადამიანი არსებობს და ამ მოცემულობიდან უნდა რომ დაიხსნას თავი, ეს არის ტოლსტოის ცხოვრებისა და მისი ტექსტების გამჭოლი თემა. ანუ რაღაცის მუდმივი დეკონსტრუირება. ასე გარბიან ყოველთვის ტოლსტოის ტექსტები. ასე გარბის ბეზუხოვიც, ასე გარბის ბალკონსკის, ასეთი მეტამორფოზები, როგორც უფრო პრიმიტიულია, ისთავასთავა ცხადია, ნიკოლაი როსტოვი, ნატაშასის შესამბებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისევე როგორც ანაკარენინა მოდელს ანგრევს, რომელშიც ის იყო. ანუ ანაკარენინა უშვებს შეცდომას, მაგრამ ამ შეცდომის მიუხედავად ის ყველაზე ბედნიერია. ლოვინიც ანაკარენინაში, ხო? ის გარბის საბოლოო ჯამში პეტერბურგიდან და ბოლოს ანაკარენინას სინამდვილეში არ თავდება, ხო, ანაკარენინას თვითკვლობით. თავდება ლევინის ფიქრით თვითკვლობის შესახებ. ანუ ობიექტურად ბედნიერი, რომელმაც ყველაფერი მოაწყო, ყველაფერი სწორად გააკეთა, სინამდვილეში ის არ არის, მაგრამ ის იმან ისე არიცხოვრა, როგორც უნდა ეცხოვრა. მამა სერგი ამიღოთ. ხო, ტოლსტოის გენიალური მოთხრობა, სადაც მამა სერგიც გარბის ჯერ ამ საერო ცხოვრებიდან ის ხდება ბერი, თიც მოიკვეთს იმისათვის, რომ ის არ სტუნდეს, ამ თითის მოკვეთის შემდეგ ის ხდება კულტი, მასე ხმა გავრცელდება, რომ ეს არის წმინდანი და შემდეგ მამა სერგი რა კი ხდება, რომ მისი თავისგან შეიქმნა რაღაცა გარეგანი პეტიში წმინდანის სახით, ამ წმინდანის დეკონსტრუირებასაც ახდენს. გააუპატიურებს იქ პატარა გოგონას. რა კი ეს სახე ხატება და სუ გაქცევებია. ომს და მშვიდობაზე სხვა შორის აღარ მახსოვს თორნიკე ბახტინს აქვს ეს დაწერილი, რომ ეს არის რომანი ძალიან დიდისა და ძალიან მცირეს შესახებ. ანუ ძალიან დიდი ამბები, რომელიც თითქოს და მოწოდებულია იმისათვის, რომ ჩვენზე ამ მასშტაბურობიდან გამომდინარე დიჯიტალიზება მოახდინოს, მაგრამ სინამდვილეში მასშტაბი არის მცირეში და არა დიდში. ანუ ნაპოლეონი, ანუ ოპერაცია, თუ შეიძლება ასე თქვას ხედვის, ამიტომაც არის მცირე, პრიმიტიული, ბანალური. ნიფუ ასე თქვა ფიტულია, ხო? თავისი თქვა და გასაგებია, შენ აბსოლუტურად გეთახმები, თორნიკე, როდესაც ამბობ, რომ ძალიან თუ დაკენებულია რა ყოველ შემთხვევაში, ტოლსტოის ნაპოლეონი აინტერესებს როგორც პოზა, ისტორიული პოზა, როგორც ისტორიული რაღაცნაირად მსახიობი. იქ არის ძალიან ნიშანდობლივი სცენა, ხო? მაგალითად თავისი შვილის, რომის მეფის პორტრეტს რო უყურებს ნაპოლეონი და ნაპოლეონმა იცის როგორ უყურებენ მას, თუ როგორ უყურებს ეს შვილის პორტრეტს და ის მიიღებს რაღაცა სევდიანი ჩაფიქრებულობის გამომეტყველებას, რომ ყველაფერი ისტორია. მაგრამ აი ამ სიდიდეში არის როგორი პრიმიტივიზმი, ხო? და ამ დროს სინამდვილეში მცირეში, სადაც შეგვიძლია რომ საერთოდ ამხელა ისტორიულ ამბებში ესე ჩაიკარგოს, თურმე რა დიდი ვნებები იგივე ბეზუხოვთან მიმართებაში, იგივე ნატაშასთან მიმართებაში, პოსტის სული შედევრი, მე მგონი ლიტერატურის ისტორიაში ასე არავის არაფერი არ დაუწერია, ასე, ანუ აი ეს წინა სასიკვდილო ბოდვა, ხო, საერთოდ ტოლსტოი დიდი გენიალური აღმწერია. აი ამ მიჯნური მდგომარეობების, ოდესაც ადამიანი სიცოცხლიდან სიკვდილის პროცესში გადადის, ხო, იგივე ივან ილიჩის სიკვდილი რო გავიხსენოთ და ასე შემდეგ, ხო? და ასე შემდეგ და ანუ აი ამ ცირეს ეცებს და მისთვის ისევ და ისევ ისტორია, აი არ ვიცი ამ შემთხვევაში, აი შენი წიგნი მე-19 საუკუნის დიპლომატიის ისტორია, აი მე მგონი აქ შეიძლება რომ შენ პოზიციასა და ტოლსტოის პოზიციას შორის იყოს გარკვეული კამათის შესაძლებლობა, რას გულისხმობ. ტოლსტოი როგორც პაციფისტი,
როგორც ადამიანი, რომელიც საერთოდ ვერ ხვდება და არ მიაჩნია რაციონალურად არც ერთი ომი, ანუ ის უყურებს ომს როგორც სრულიად ირაციონალურ მოვლენას. აქ ამხრივ ის სხვა შორის გავს ანტიკურ მწერლებს, ოდესაც იგივე ევრიპიდესათვის ტროას ომი იწყება მშვენიერი ელენეს გამო, როგორც ესე იყო, მაგრამ მშვენიერი ელენე ელენე არ ყოფილა, არამედ ყოფილა აჩრდილი ელენესი. ანუ ომი დაიწყო ილუზიის გამო, ფანტომის გამო. ტოლსტოისათვის ომი და ისტორიული პროცესი ეს არის სრულიად რაციონალობის მიღმიერი მოდელი, მოვლენა და სადაც ეს გმირები ვიმეორებ ისევ და ისევ ნაპოლეონი, ალექსანდრე თუ სხვები და სხვები არიან გონება დაბინდული თავის ამბიციებსა და პატიმოყვარეობაში და დისკურსებში გამოჭეჭყილი ფიგურანტები, არტისტები, რომლებიც აი ამ ისტორიული ტალღის დინამიკის მორევში ეხვებიან. იქ ჩვენ გვახსოვს რომ ნაპოლეონი მოსკოვის გენიალური დაწვისა და ფრანგული არმიის გაპარტახების სცენები როგორ აქვს ხო ტოლსტოის აღწერილი. ანუ ტოლსტოი თამბობს რომ ნაპოლეონმა სინამდვილეში ყველაფერი სწორად გააკეთა, რასაც ამაქამდე აკეთებდა. ასე აიღო ვენა, ასე აიღო მარენგო, ასე გამოიმარჯვა იენაში, ანუ ყველაფერი იმავე დეკრეტებს გამოსცემდა წინაუმებშიც, რა დეკრეტებსაც გამოსცემდა რუსული კამპანიის დროს. მაგრამ ისტორიას აღარ უნდოდა რომ ის ყოფილიყო გამარჯვებული. ტოლსტოის პოზიცია ეს არის. ანუ ისტორიის დინამ ისევე როგორც რატომ არის კუტუზოვი ძალიან საინტერესო პერსონაჟი. კუტუზოვი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ არაფერი არ გააკეთოს. მისე საშუალება ისტორიას რომ თვითონ იმოქმედოს. ანუ ამიტომ არის სრულყოფილი კუტუზოვის საინტერესო და კუტუზოვის მიმართ გასაკვირველია სიმპათიით არის და ბევრად რომ დამაჯერებელი, ვერდოთ ცოცხალია კუტუზოვი იმ პოზიციიდან გამომდინარე რა პოზიციაც აქვს. ტოლსტოის ამ რომანის აღწერის დროს ვიდრე ვთქვათ ნაპოლეონი, თუმცა ეს ტოლსტოის არჩევანია. ნაპოლეონი ასეთი უნდა იყოს. ნაპოლეონი ნიღაბი ჭირდება მას ნაპოლეონის სახით, ხომ? და ტოლსტოი კუტუზოვის შემთხვევაში თავისთავად ხედა ისაჩვენებს ადამიანს, რომელიც რაღაცა სხვაგვარი ინტუიციით აკვირდება ისტორიის პულსაციას, ან ხალხის ხმას, ხო? თორე სინამდვილეში ხა იქაც იქ არის მაგათა გენიალური სცენა, როდესაც კუტუზოვი იძინებს მოულოდნელად, ხო? ან როდესაც რაღაცა ეს ძილი არის პოზიცია, ან როდესაც ის კარგავს თავის ინდივიდუალიზმს და ხდება ჩოულებრივი. ის პროტესტის ნიშნა და აუსტერლიცის ბრძოლის წინ, როცა დაინახავს ბრძოლა წაგებულია. ხო, ან როდესაც რაღაც ღიმილი ეხატება სახეზე, ბრიყვული, სალდაფონური, როდესაც ალექსანდრე პირველი მას მიმართავს. ან როდესაც კუტუზოვი აჩვენებს რომ მე აღარ ფიქრობ, თქვენ ფიქრობთ. მე მხოლოდ სალდაფონ. ან როდესაც ტოლსტოი გეუბნება რომ ეს კაცი ისე ბრაზდებოდა რომ შეიძლება მიწაშზე ეგორავა. ისტერიკაში. იქ მიგვანიშნებს კიდე ტოლსტოი რომ მიუხედავად ამის მოხუცობისა და ამ ხანდაზმულობას ხასუსვებს, ეს ადამიანი არ არის ასე ვთქვათ მორალიზმის განსახიერება, ხო? საერთოდ ამბობენ რომ კუტუზოვი ესეთი პედოფილიის ცნუნებებს აყოლილი კაცი იყო, ხო? ანუ საკმაოდ ახ პატარა გოგოები ესე ვთქვათ არჩევანი არ. ნუ ამგვარად აი ძალიან ფრთხილად მიგვანიშნებს ტოლსტოი ამ ყველა. მაგრამ თავარი რამ რაც არის ეს, აი რაც შენ წიგნი რატომაც ახსენ ბოდიში გამიგზავნა სიტყვა, ისტორიაში ინდივიდები წარმართავენ პროცესს თუ ისტორია წარმართავს ინდივიდებს. აი ეს არის თავარი დილემა. შეიძლება ანუ კონკრეტული ადამიანის პერსონის ფუნქცია ან პერსონალურობა არის თუ არა რაიმე პროცესების წარმართველი, კატალიზატორი, თუ სინამდვილეში ისტორიას აქვს თავისი კანონები და აი ამ დროს ესენი არიან, სხვა დროს სხვები არიან და ასე შემდეგ. ანუ ინდივიდი რამდენად ატყობს თავის გავლენას ისტორიულ პროცესს. ადამიანს რამდენად შეშობა, თუნდაც ეს იყოს დიქტატორი, ავტორიტარი და ასე შემდეგ და ასე. ტოლსტოი ამბობს, ტოლსტოი გვეუბნება და ეს ძალიან საკამათოა. ინდივიდებს მნიშვნელობა არ ქონია. ომიდან მშვიდობის დროს ინდივიდები საინტერესო აი ამ დიდი შინაგანი კათარზისების დროს რაც ემართება პიერ ბეზუხოვს, ხო? როდესაც ის რამდენჯერ შეიძლება აი თქვენ ახსენეთ, ხო? მასონი ხდება, ეს რაღაცა გაუგებარი ცოლი მოყავს, რომელთანაც სექსუალური კავშირი არ აქვს და ის მას ღალატობს და ეს არის რაღაცა თავისთვის გაუბედურებული. სინამდვილეში თავისი ძმაკაცის საცოლე შეუყვარდება, ხო? და ბოლოს ოდადაც მოიყვანს ნატაშა როსტოვას და აი ეს კინოეკრანიზაციების კიდე პრიმიტიულობა. სინამდვილეში ნატაშა როსტოვას ხასიათი ვლინდება ბოლო თავებში, თუ მიაქციეთ ყურადღება. როდესაც ის რაღაცნაირი აფთარი ცოლი ხდება პიერ ბეზუხოვისთვის, ხო, მეოჯახე და ასე შემდეგ და ის პატარა ნატაშას აი ამ რომანტიკს და ლირიკულობას და ინფანტილიზმს სრულად კარგავს. ამიტომ ასე ერთერბო ფერნი არ ანაირებს.
ხო, ძალიან აი ასე დეტალებში არის ტოლსტოი, სწორედ იმითაც გამაოგნებელი, თუ რა ბრძენია ის. ხო, ანუ ძალიან გვიცნობს ადამიანებს. ეს გვაქვს ყველაზე მეტად. ხო, როგორ გვიცნობს ეს კაცი? საიდან გვიცნობს ასე? აი ეს არის ძალიან უცნაური და ძალიან ნიშანდობრივი, იმიტომ რომ შემდგომში ის არ გუყვება ისტორიას, ის გუყვება ადამიანების ამბებს, აი ამ ფსიქოტიპების ისტორიებს. ამიტომ აი ეს არის ისევ და ისევ ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდე რა არის წი? ისტორიას რა წარმართავს? და ტოლსტოი ამბობს, რომ ისტორია თვითონ მოქმედებს, თავისთავად მოქმედებს. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ანუ შეიძლება შევადაროთ ალბათ ბიჭებს მიმართავ ეს ორი ანტიპოდი. ერთი კარატაევი და მეორე ნაპოლეონი. ერთი უბრალო ადამიანი, ბედნიერი ადამიანი, როგორც უნდა იყოს წესით, ტოლსტოის აზრით, და მეორე ძალაუფლების წყურვილით შეპყრობილი, რაც ტოლსტოისთვის აბსოლუტურად მიუღებელია. ამიტომაც არის მისთვის კარატაევი, ნუ იდეალურთან მიახლოებული, და ნაპოლეონი გამოდის საბოლოოში. მისთვის არის კარატაევი იდეალი. ეს მისი პერსონალური იდეალია, რომელიც გარეგანი, ასე. და ბოდიში ვიხდი, ტოლსტოის ბოლო რომანი, სხვათაშორის დაუმთავრებელი, რომელიც მერსიკლის შემდეგ გამოქვეყნდა, ეს არის ისტორია ეკატერინე ალექსანდრე პირველის. ანუ ბერი ზოსიმეს შესახებ, რომელიც დაუსრულებელი კოდ ფრაგმენტულად არსებობს. სადაც იყო მოგეხსენებათ ლეგენდა, რომ ალექსანდრე პირველი არ მომკვდარა და ის სადღაც ციმბირის ერთ-ერთ მონასტერში გადავიდა და იქ იყო. ანუ ისევ ეს გაქცევის თემა. ისევ გარეგან ატრიბუტიკაზე უარსებობს მატერიალურ დიდებაზე და ასე შემდეგ ადამიანი და შემდეგ მიდის. ისევ და ისევ ეს თემა. პლატონ კარატაევი, რომელსაც არაფერი რაც ადამიანურ პატრიმოყარებასთან არის დაკავშირებული, მისთვის არ არის საინტერესო. ბოდიში ხართ ჩადართესა. ხო, ანუ ესაც ვიძახდი. დაპირისპირება ადამიანის როგორც უნდა იყოს ტოლსტოის აზრით ადამიანი, ანუ ბედნიერი იყოს თავისთვის, არავის ხელიაფერშია შეუშალოს დათქმეს, ესე ვთქვათ, უბრალოდ ადამიანური სიამოვნებით, ოჯახით და ასე შემდეგ. და მეორე პოლუსი ეს არის ძალაუფლებისთვის მებრძოლი ნაპოლეონი. აი ეს შედარება შეიძლება ესე ეს დაპირისპირება გაზრდებს შეიძლება ითქვას მთელ წიგნს. და ნელ-ნელა დამთავრებისკენ წავიდეთ და ჩემს ორთანან წამყვანს მიმართავ თხოვნით ამაში დამეხმარონ. ბაზი, ანუ რა შეეხება კარატაევის და ნაპოლეონის სახეებს, ეს არის ორი ერთმანეთის სრულიად ანტიპოდი მოვლენა, ხო? როგორც სათაურში ვიღარი ომიდან მშვიდობა. აქაც ხედავ რაღაცა პარალელს, ტოლსტოის ცნებების დაპირისპირება უყვარს და კონკრეტულად ამ რომანში. ესეც როგორც ომიდან მშვიდობა, კარატაევი და ნაპოლეონი უბრალოება და დიდება. რომელი უფრო ისეულია ეს საკამათო ამისთვის და ანუ ეს პოზიცია ჩანს პრინციპში რომ კარატაევი უფრო ისეულია და უფრო ადამიანური და მისთვის მისაგები ასე თქვა და ანუ ტოლსტოი შეიძლება დაგმოერთოს მათემატიკურმა ეკვესიამ და აშკარად ძალიან მორალისტური წერალი არის რომლის პერსონაჟების ზემონახსნები მეტამორფოზას სწორედ პრინციპში ამ მორალიდან გამომდინარე მიმდინარეობს. კიდევ ერთი რაღაც რაც მინდოდა დღეს მეთქვა არის ცოტა საკამათო შეიძლება, მაგრამ ანუ კითხავს გვიყავს ხოლმე პერსონაჟებში წერილის ძებნა. მე რაღაცნაირად ვხედავ შეიძლება მარტივად ამას ვისახე. პიე ბეზუხოვში ტოლსტოის ბიოგრაფია, ანუ მისი გარდატეხები არის მოვლენები, რომელიც განიცადა თავადზე ტოლსტოიმ, ესე ჩანს. და საბოლოოდ ვთქვი, რომ ნამდვილად ძალიან დიზინიშნულების რომანი არის, რომელიც ალბათ ნებისმიერმა კითხვამ უნდა წაიკითხოს იმის მიხედავად, ნაგენი გვერდია. და საჩო ისე ჩანართის სახით ვიტყვი, იგივე ანაკარენინა შესაძლოა პერბეზუბხოვში. ანაკარენეში ლევინი თუ ლოვინი როგორც გაჭია, როგორ ვიტყვით, ესეც ტოლსტოია, ცხადია, იმიტომ რომ ტოლსტოი ძალიან პერსონალურია ამ შემთხვევაში, იმდენად პერსონალურია, რომ დანდიდ უხერხულობებს ხვდა, როგორც საერთოდ ახასიათებს ხოლმე პროზაიკოსებს, ოდესაც ოჯახის წევრები შემდეგ იბუტებიან და ბრაზობენ. აგეთ ორხან ფამუკს ბოლოთ დრომდე დედამისი არ ელაპარაკებოდა სტამბოლის გამო, სადაც ფამუკმა გააცხადა, რომ თურმე მამამის მეორე ოჯახი ყოლია. და სხვა და მაგრამ მოყევი რამე. ხო, ნუ ეს ძალიან რთული რაღაცა, პროტოტიპების სიბრაზე. მაგრამ ნუ ხო ტოლსტოის შემთხვევაში რა არის? ლევინიც ტოლსტოია, რომელიც გარბის ქალაქიდან, რომელსაც რაღაც თავისი მიწათმოქმედების და რუსეთის აღზევების და ფეხზე წამოდგომისთან დისტანციის სიღარიბესა და სიმდიდრეს შორის ამ დისტანციის შემცირების დიდი ტკივილი აქვს და იდეალი აქვს, მაგრამ აი სოფია ბერსი, ცოლი,
მე ძალიან საინტერესო წონი ხავს მოგხსენებათ, როგორც სანტიპეს უწოდებენ ხოლმე, როგორც სოკრატეს ძოლს, რაღაცებზე ტარვალ, მაგრამ თან მაკონტროლებელ ძოლს. სოფია ბერსი ეუბნებოდა, რომ ლევინი რატო უბედური? ლევინი უბედური იმიტომ არის, ლოუშკა ესე ეუბნებოდა, რომ ის არ წერს. ანუ მა ის რომ დამჯდარიყო და ეწერა, ის იქნებოდა ბედნიერი. ანუ რას ამბობს ამით, ხომ? ანუ შენ ხარ ეს პიერ ბეზუხოვი, შენ ხარ, მაგრამ პიერ ბეზუხოვი ბედნიერი, ანუ ლევინი ბედნიერი იქნებოდა, რომ მას ხოლოდა იმის უნარი და ნიჭი რომ ეწერა. ტოლსტოი წერს, მაგრამ შესაძლოა ეს ისინი არიან, ლევინები. ისევე როგორც შეიძლება ანა კარენინას ტოლსტოი, ხო, ბოვარის ფლობერის არ იყოს, ემა ეს ვარ მე, ხო? ცხადი ასეთი, ანუ ეს მორალიზმისა და მორალურობისა, მაგრამ არა მორალისტობის ელემენტი, იმიტომ რომ ტოლსტოი მართალია მორალურ დილემებს არ გვიხსენს, მაგრამ ის არასდროს არ გვასწავლის ჭკუას. მაინც საბოლოო ჯამში ის არ არის დიდაქტიკოსი, ხო? ის ამ მორალურ მრავალგვაროვნებას არ მოგვიჩენს. ოღონდ საბოლოო ჯამში მისთვის ეს პრობლემაა, მისთვის მატერია პრობლემა. უფრო არის ჯამში, ალბათ მორალისტია რა. დოსტოევსკი უფრო გამოდის მორალისტი, მისი აი გამომდინარე წიგნებიდან. დოსტოევსკი რასაკვირველია, აღონ დოსტოევსკის მორალიზმი ექსტრემალურია. დოსტოევსკის მორალიზმი არის, რომ აუცილებლად ადამიანი დაეცეს იმისათვის, რომ შემდეგ აპოთეოზს მიაღწიოს. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში რასკოლნიკოვმა უნდა მოკლას ვიღაცა, რომ მან მიაღწიოს ამის შედეგად რაღაცა განწმენდას. ამიტომ მას ვერიტას მას ნაბოკოვი, რომ არ არის საჭირო ასეთი ექსტრემალური იყოს ადამიანის ცხოვრება. და ტოლსტოი ამაში მართალია, არ არის საჭირო ასეთი დიდი ექსტრემალურობა, რომ ჩვენ რაღაც კათარზისები გავიაროთ, ხო? ანუ აქ ძალიან საინტერესოა ეს ამბავი, სწორედ აი ამ თვალს ესე. ბოდიში ძალიან გძლად ვაპარაკობ და გადავაცილებ. ხო, ძალიან საინტერესოა. ჩემი აზრით, მან კაი დაპირისპირება არის კიდე თვითონ ბალკონსკისთან და ბეზუხოვთან, იმიტომ რომ აი გვიჩვენებს ერთის ხოლმე, აი ამოიტანა იმაზე ოცნებამ, რომ აი აღიარება, წარმატება, დიდება, რაც უნდა და ბალკონსკის აგერ ფანტასტიკურ ადამიანს უყარხარ, ხო, წადე შექმენე ოჯახი, სახში წადე რა, მიხედე ცხოვრებას რა და ამ დროს დაიღუპა ადამიანმა თავი და აი ადამიანს როგორც არის პარტივი, ნამდვილი, ჩვეულებრივი, შეხდა ეს ბედნიერება და ეს არის თავარი განსხვავება ალბათ, ხო, არა ნაპოლეონსა, მე ვიტყოდი, არა ნაპოლეონსა და ასე ვთქვათ, სხვა პერსონაჟებს შორის იგივე ბეზუხოვის, არამედ აი ბალკონსკისა და ბეზუხოვის ალბათ ჩემთვის ყველაზე უფრო ცხადია ეს დაპირისპირება. ზოგადად ეს როსტოვის მთელი ოჯახი ხომ განსხვავდება მთელი დანარჩენი წიგნის პერსონაჟებს, იმით რომ არის მარტივი, არის ნამდვილი და არის ბედნიერი. სხვები სულ ყველა შეპყრობილი არიან ზოგირით, ზოგირითი და ეს იწვევს აუბედურებს მათ, როგორც ერთ ძალიან ცნობილ კაცს იყო. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ აი ამ შემთხვევაში, აი ეს არის ძალიან საინტერესოა და ისიც არის ძალიან საინტერესოა და აი მე გეთახმები ხომ შენ ნაკლებად გვარიგებს ჭკუას, უფრო გვიყვება ამბავს და ნამდვილი წელის საქმეც ხოლმე ამბავი მოგვიყვა, სადა დაგვარიგოს ჭკუა და არ შევიდეს რაღაც დარიგებებში და ამიტომაც არის ეგეთი მაგალითი. მე ზოგადად ამ ამბავში ჩეხოვი მიჩენია, იმიტომ რომ აი ხარ ნამდვილი ისა რა, თანაგზნობა, იმიტომ რომ მაინც ექიმი ადამიანია და ჩანს რომ ყოველ შემთხვევაში ტოლსტოი წერს ისევე როგორც დოსტოევსკი. კი, ზუსტად. სიასვი თო, სადა რომანი შეუძლებელი რომ დაწერო კონცეფცია. ხადია, ხადია, რასაკვირველია. და იდეა უნდა იყოს, ხო? ხო, აი ანა კარენინისი დაწერები ჩანს ძალიან ბევრი ახსენეთ, მაგრამ ეგრე არის, დორის ლესინგს აქვს ფაქტშორის სანობელო ლექციაში ნათქვამი ძალიან კაი პასაჟი, როგორ კითხულობს ანა კარენინას დაგლეჯილი წიგნიდან როდეზიელი მრავალშვილიანი დედა რა, რომელსაც უჭირს წყლის მოტანა, იმიტომ რომ შორია და მაგრამ სულ ანა კარენინაზე ფიქრობს თან გზაში და ეს არის ძალიან მაგარი ასე მთელი ის ამბავი, რატომაც გვიყავს ტოლსტოის წიგნებს კითხვა, იქ არის ჩემი აზრით და ეგ არის, რომ უბრალოდ იმდენად ძალიან მაგრად ხვება ამბავს, რომ ადა ზოგადად ადამიანების ერთ-ერთი ფუნქცია ხო ეგ არის, რომ ამბავი მოყნენ და მოისმინონ, ხო, როგორც ჩანს დღევანდელ დღემდე და მე მგონი ამიტომ პირველში მნიშვნელოვანი, თორე ხა მორალურად ძალიან უცნაური რაღაცაა, ხო, ხო, ვინ როგორ შეხედავს ამ შემთხვევაში და ბეზუხოვის საქციელს იქ რამდენჯერმე ცდილობას იქით პირველ ოჯახს თუნდაც ის ცოლიათო გაუბედურა ხოლმე, თავი გაუბედურა დუელში მოყვა მაგის გამო, მოკეთ ძალიან ბევრი უცნაურობა შეიძლება იყოს მორალურ თვალსაზრისით, პამუქის ოჯახის არ იყოს, ხო, თან აღმოსავლეთ ხო უცნაური რაღაცა ის მაგილოთ თავის კმაზე გაბრაზებული ხო შილზე გაბრაზდა ორი ერთი იმიტომ ხო იმიტომ რომ ჩვენთან ხო აი მოსულა ყველა ყველაფერიც ის, მაგრამ ყველაფერი შეიძლება ყოთ არ უნდა თქვა.
დაახლოებით ეგეთი ვარიანტია იქაც, ხო? აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ აი ეს ამბავი ტოლსტოი ძალიან ერთგულდაჭა თავისი ამ ფილოსოფიის თუ მსოფლმხედველობის და თავისი ნაწერებისაც, მე მგონია, თავის ცხოვრებით დაამტკიცა, რომ მართლა ჯეროდა, რომ ასე ჯობია და ასე მართალია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა ყველასთვის, ვისაც არ წაუკითხეს, იკომ როგორც ხომ სიდიდის ეშინია თუ ერიდება და ასე შემდეგ. შეიძლება ჯერ მართლა ელემენტალურ სიამოვნებას ანიჭებს ადამიანს იმის მოსმენა, როგორ აღწევს ჩეულების საყოფაცხოვრებელ რაღაცებსაც კი. და მეორე, აი მართლა ძალიან საინტერესოა იმდენი რაღაცები პერსონაჟის ხილვა და თან ეს ავტორი ხო რეალურად მაინც ყველა პერსონაჟია და არა ერთ რომელიმე შენ ორ რომელიმე შეხნენ გამომდინარე, აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ახერხებს ადამიანი რომ დაიყოს 550 სხვადასხვა პერსონაჟებს, რომელსაც ხვდები ამ წიგში, ხო? და მე მგონი რაღაცა აშკარად დემიურგული არის ამაში და აქედან გამომდინარე, ვიტყოდი რომ მან გარკვეული ჰარმონიული ანუ იდეალური მოდელი შემოგდა ვაზა ტოლსტოი. არა, იდეალური მოდელი მეორე უბრალოდ განვითარდა, ეს თუ გახსოვთ 20-იან წლებში გამოვიდა მე საბოლოოდ მთელი ასე ვთქვათ ის რაც ყველაფერი რაც ქონდა დაწერილი ტოლსტოის გამოვიდა და 20-იან წლებში იქამდე არის ყველაფერი გამოსული და მან გახდა უფრო ასე ვთქვათ ნათელი რა არის ეს ტოლსტოველობა რაც მეორე ნელა შექმნა და დაახლოებით არის აი ჩემ მე ყოველთვის ეს წარმომიდგენია ხოლმე ბულგაკოვთან რომ ქრისტე არის იეშუა. აი ეს არის ნამდვილი ტოლსტოველი რა, რომ აი ეს ლუძი დობრინკი ყველაფერი კარგად არის. მაგრამ როგორი უინტერესოა ეს? ხო, მაგრამ როგორი უინტერესოა და საქმეც ეს ტოლსტოის ეს დიდაქტიკა. ხო, იმიტომ რომ ეს ნელა ხო ვითარდებოდა და აი ეს მაინც ეს მსოფლმხედველობა როგორ გადმოდის ჩეულებრივ ამბებში, მე მგონი ძალიან საინტერესო მომენტი და ჩვენ შეიძლება ალბათ ბევრ რაღაცაში გამოგვადგეს როგორც კათოლიკოს, იმიტომ რომ ჩვენ ხო რაღაც მაგ ვარიანტში ვართ ხოლმე, რომ აი რაღაც იგივე ამ ენობრივი რაღაც პროგრამის თუ ჩარჩოს გარღვევა გვიწევს, როცა ხანდახან უპირისპირდებით რაღაცებს და ბევრი პრობლემა შეგვხვდა ხო ამის გამო და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დაკარგოს აქტუალობა და რაღაცნაირად შევახსენოთ ხოლმე, რომ საინტერესოა. იგი მე მგონი არ დაკარგავს, იმიტომ რომ თვითონ აი ეს რეზუმეს საკით და დავასრულოთ. მართაც აი მეც ახლა დამაფიქრე რომ ამბობთ. მართაც ეს ამბივალენტურობა, თქვათ, როდესაც ტოლსტოი თავის თეოლოგიურ დიდაქტიკაში არის სულიად მოსაწყენი, ისევე როგორც სულიად გამაუგნებლად ბანალურია და ხეპრეა დოსტოევსკი თავის სლავიანოფილობაში და თავის პუბლიცისტიკაში, ხო? ანუ მწერლის დღიური, სადაც დოსტოევსკი პუბლიცისტი არის უბრალოდ ძალიან შემაწუხებელი, ძალიან პრიმიტიული და სული ანტიპოდი არის დოსტოევსკი მწერლისა. ტოლსტოის შემთხვევაში, მაგრამ ტოლსტოისთან ეს ამ შემთხვევაში მართლა ძალიან საინტერესო. ანუ როდესაც ერთი მხრივ არის ის გრაფი, მეორე მხრივ ის რუსულ ჩოულებრივ პერანქსიც ვამს და ასე ვთქვათ, რამდენიმე დღის განმავლობაში ამ ხელჯოხით დადის და უბრალოდ ხალხის შვილია, მაგრამ ამავდროულად, როდესაც მასთან მუჟიკები მიდიან ახლოს, ის ესე აჩვენებს, რომ ძალიან ახლოს არ მოგიხვიდეთ, მე გრაფი ტოლსტოი ვარ. ან როდესაც მას აქვს ვეგეტარიანელობის მთელი კონცეფცია, მაგრამ როდესაც სოლი ბულიონის ნახარში, ქათმის ნახარში სურებს, ის თვალს უჭავს და მაინც ჭამს. ან როდესაც ის ამბობს, რომ ის არის მორალისტი და სექსუალური ცხოვრების ძალიან ასე ვთქვათ, საკმაოდ კრიტიკულია და ურებიდან მას შეჭვის თბილისში დაიწყო ამ დღიურების წერა და პირველივე ტექსტებიც ბავშვობა ხმობა და სიჩაბუკეც აქ დაიწყო ამის წერა, ხო? თავიდანვე უკვე პრობლემა აქვს სექსუალობის, ხო? ანუ მაგრამ ამავდროულად, როდესაც ის ქადაგებს ამ სიწმინდეს და ასკეზას, ტოლსტოიზე ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ის ამ კუთხით იყო რამინაიმე თავს უზღუდავდა, ხო? აგერშვილიც კი ყავდა იასნაი პალელანაში ერთ-ერთი მომსახურე ქალისაგან. ამიტომ ეს ეს ძალიან საინტერესოა. სწორედ ამიტომ არის, მე მგონი, საინტერესო ტოლსტოი, რომ არის ძალიან სული ბიპოლარობები გვხვდება. და ასეთია ჩვენ ცხოვრება. ადამიანი ასეთია. იქ სადაც ადამიანზე გველაპარაკება ლიტერატურა, რომ აი ეს არის კარგი, ან ეს არის სუდი, ბუნებრივია ტოლსტოი არ იქნება, იმიტომ რომ ეს სუდი ლიტერატურაა, ხო? ადამიანი სწორედ იმით არის საინტერესო, რომ ის არის ნაცრისფერი. პლუსებისა და მინუსების, ასე ვთქვათ, უაღრესად კონტრასტული და ურთიერთობები. სხვა ფერადი, ამას უფრო მონდაშია ეს. ნაცხადი. ამით არის ძალიან ყოველთვის ძალიან აქტუალურია ტოლსტოი. ამის და ამის გარდა. ა კარგით, მაშინ თუ რამ სათქველი გაქვთ, სიანოვით მოგისმენთ. უარადა მართლაც მიგეთ ძალიან დიდი მადლობა. არ გემშვიდობთ უფრო სწორედ, რა პაუზა ქონდა 3 კვირის განმავლობაში ეს ჩემი ბრალი იყო, რომ ახლა არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ წინ უამრავი წინის განხილვა გველის
და იმედია კიდე გვესტუმრები. მადლობა. გამოვნებით, ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. დიდი მადლობა. რადიო GIPA 94.3.